წარმოიდგინეთ იდუმალი კუნძული, სადაც საზოგადოება მხოლოდ ორი ტიპის ადამიანისგან შედგება და იქ შუალედი არ არსებობს. რაინდები, ისინი ყოველთვის, ნებისმიერ სიტუაციაში მხოლოდ სიმართლეს ამბობენ. მატყუარები, ისინი ყოველთვის გამონაკლისის გარეშე იტყუებიან. ამ კუნძულზე ყოველი მცხოვრები ან რაინდია, ან მატყუარა. სხვა არჩევანი უბრალოდ არ არსებობს. თქვენ მოხვდით ამ კუნძულზე და ბაღში სეირნობისას შეხვდით სამ მეგობარს: ალექს, ბექას და გიორგის. თქვენ გადაწყვიტეთ გაარკვიოთ ვინ არის და პირველი კითხვა ალექს დაუსვით. ალექს, შენ რაინდი ხარ თუ მატყუარა? ალექსმა რაღაც გიპასუხა, მაგრამ მისმა ხმა ქარში გაიელვა და ვერაფერი გაიგეთ. მაშინ თქვენ ბექას მიუბრუნდით. ბექა, რა თქვა ალექსმა? ბექამ გითხრა. ალექსმა თქვა, რომ ის მატყუარაა. ამ დროს საუბარში გიორგი ჩაერია. გიორგი, არ დაუჯეროთ ბექას, ის ახლა იტყუება. თქვენი აზრით, ვინ არიან სინამდვილეში ბექა და გიორგი? ამ კუნძულზე ვერც ერთი ადამიანი, ვერც რაინდი და ვერც მატყუარა ვერ იტყვის ფრაზას მე მატყუარა ვარ. რაინდი ამას არ იტყვის, რადგან ეს ტყუილი იქნებოდა. მატყუარა ამასაც არ იტყვის, რადგან ეს სიმართლე იქნებოდა. აქედან გამომდინარე, ალექს აუცილებლად უნდა ეთქვა მე რაინდი ვარ. ვინ არის ბექა? რადგან ბექა ამტკიცებს, რომ ალექსმა საკუთარ თავზე მატყუარაა უთქვა, ჩვენ უკვე ვიცით, რომ ბექა ცრუობს, მაშასადამე ბექა მატყუარაა. ვინ არის გიორგი? გიორგიმ გვითხრა, რომ ბექა ტყუის. რადგან ბექა მართლაც მატყუარა აღმოჩნდა, გიორგის ნათქვამი სიმართლეა. მაშასადამე გიორგი რაინდია. თქვენ აგრძელებთ გზას კუნძულის სიღრმეში. ისევ სამ ადამიანს გადაეყრებით: გიოს, ოთოს და დათოს. აქაც რაინდები მხოლოდ სიმართლეს ამბობენ, მატყუარები კი მხოლოდ ტყუილს. თქვენ გიოს კითხეთ, რამდენი რაინდია თქვენს შორის? გიომ გაურკვევლად ჩაილაპარაკა. ოთომ თქვა, გიომ თქვა, რომ ჩვენ შორის მხოლოდ ერთი რაინდია. დათომ კი წამოიძახა, არ დაუჯეროთ ოთოს, ის ტყუის. თქვენი აზრით, ვინ არიან ოთო და დათო? ამ ამოცანაშიც ლოგიკა იგივეა. გიო, ვინც არ უნდა ყოფილიყო, ვერასდროს იტყოდა, რომ მათ შორის მხოლოდ ერთი რაინდია. თუ თავად რაინდია, ეს ტყუილი იქნებოდა. თუ მატყუარაა, სიმართლე. რადგან ოთო გვატყუებს გიოს ნათქვამზე, ოთო მატყუარაა, ხოლო დათო რაინდი. ისევ გზა განაგრძეთ და ორ მცხოვრებს, ირაკლის და ვაჟას შეხვდით. თქვენ მათ ვინაობას არკვევთ, როდესაც ირაკლიმ მოულოდნელი განცხადება გააკეთა. ჩვენს შორის ერთი მაინც მატყუარაა. თქვენი აზრით, ვინ არიან ირაკლი და ვაჟა? თუ ირაკლი მატყუარა იქნებოდა, მისი სიტყვების სიმართლე გამოდიოდა. მატყუარა კი სიმართლეს ვერ ამბობს. მაშასადამე ირაკლი რაინდია. რადგან რაინდი სიმართლეს ამბობს, მისი ფრაზა ერთი მაინც მატყუარაა. მართალია. რადგან ირაკლი თავად რაინდია, მატყუარა აუცილებლად ვაჟა უნდა იყოს. როცა ირაკლი და ვაჟას დაემშვიდობე, გზად ისევ სამ ადამიანთან მიხვედით: პეტრესთან, პავლესთან და იაკობთან. მათ შემდეგი რამ განაცხადეს. პეტრემ თქვა, ჩვენ ყველანი მატყუარები ვართ. პავლემ კი, ჩვენ შორის ზუსტად ერთი რაინდია. თქვენი აზრით, ვინ არიან პეტრე, პავლე და იაკობი? პეტრე, რომელიც ამბობს, რომ ყველა მატყუარაა, თავად აუცილებლად მატყუარაა, რადგან რაინდი საკუთარ თავზე ამას არასდროს იტყოდა. რადგან პეტრე იტყუება, ეს ნიშნავს, რომ ჯგუფში ერთი რაინდი მაინც არის. თუ პავლეც მატყუარა იქნებოდა, მაშინ ერთადერთი რაინდი იაკობი გამოვიდოდა. რაც პავლეს ფრაზას ჩვენ შორის ერთი რაინდია, სიმართლე დაქცევდა. მატყუარა კი სიმართლეს ვერ იტყვის. მაშასადამე პავლე რაინდია, ხოლო რადგან ის სიმართლეს ამბობს და ჯგუფში მხოლოდ ერთი რაინდია, პეტრე და იაკობი ორივე მატყუარა გამოდის.